გირჩი მეტი თავისუფლების ლიდერი რუსთაველზე აქციების გამართვას აანონსებს. ზურაბ ჯაფარიძე ხალხის საკუთარ ტელეგრამ არხზე აგროვებს, როგორც თავად ამბობს, მომხრეების რაოდენობამ 359-ს მიაღწია. ჯაფარიძის ინფორმაციით, ეს ადამიანები არა მხოლოდ აქციას გამართავენ, არამედ მზად არიან დაუმორჩილებლობა, საბოტაჟი და პარლამენტის პიკეტირებაც მოაწყონ. თამარ შარიქაძე დეტალებით. პირველად ცხოვრებაში რაღაცა ტექნიკური რაღაცები თვითონ დაკავებული, რომ ადამიანები დავაორგანიზო და მას შემდეგ რაც ზურა გირჩი ჯაფარიძე აქციის საორგანიზაციო ტექნიკურ საკითხებში თავად ჩაერთო, თანამოაზრეების პოვნა ტელეგრამ არხის საშუალებით გადაწყვიტა. სწორედ ამ საიტზე შეიკრიბა 369 ადამიანი იმისთვის, რომ რუსთაველზე აქცია გამართონ. გირჩი მეტი თავისუფლების ლიდერი ამბობს, რომ მისი მხარდამჭერები დაუმორჩილებლობის გამოსაცხადებლად და საკანონმდებლო ორგანოს პიკეტირების მოსაცხობად მზად არიან. 359 ადამიანია, ვინც მაგალითად დარეგისტრირდა ჩემთან ტელეგრამის არხზე, რომელიც მზად არიან, რომ წამოვიდნენ და ქუჩაში პროტესტზე, ქუჩაში ხელისშეშლაზე, დაუმორჩილებლობაზე, საბოტაჟზე და ეგეთ რაღაცებზე გამოთქვეს ზაუბარი, რომ გააკეთონ. ზურა ჯაფარიძის დაანონსებული აქციის გამართვის აუცილებლობას ვერ ხედავენ მისი ყოფილი თანაგუნდელები. გირჩის ლიდერები ამბობენ, რომ ამ საპროტესტო ტალღას მიზანი და იდეა არ გააჩნია. ტელეგრამზე შეკრებილი ხალხის ეს რაოდენობა კი შეუძლებელია ქართველი ხალხის ხმას წარმოადგენდეს. მიუხედავად იმისა, რომ ზურა ჯაფარიძემ შინ ევროპისკენ აქციის ორგანიზატორებსა და პოლიტიკურ პარტიებს პროცესების წარმართვა დაუწუნა, დღეს ოპოზიციის ნაწილი ფიქრობს, რომ ისინი ყველა იმ საპროტესტო ტალღას შეუერთდებიან, რომელიც კანონის დაცვით მშვიდობიანად ჩატარდება. ჩვენ, რა თქმა უნდა, არაერთ არაძალადობრივ პროტესტში მიგვიღია მონაწილეობა და ორგანიზებაც, ასე ვთქვათ, ყოფილა ჩვენს ინიციატივაში და ასევე ყველა არაძალადობრივ პროტესტს, რა თქმა უნდა, შეუერთდებით. თუ არა არის ცნობილი პოლიტიკური მიზანი, არ არსებობს პოლიტიკური პარტია, რომელიც რაღაც იდეას იცავს, პოლიტიკური აქტივიზმით ვერაფერს ვერ მიაღწევ. ანუ უბრალოდ რომ რაღაც აქტივისტები დავაორგანიზე და მიტინგს გავაკეთებ, ხო, გავიგე, მაგრამ ამ მიტინგისთვის უნდა გააკეთო. ან რაღაც აქციატომა ჩაატარო. ასე რომ ჯერჯერობით ამ ქვედებს რაღაც შინაარსი არ გააჩნია. აქციის გამართვის უფლება, რომ კონსტიტუციითაა განსაზღვრული, დღეს ამაზე მართველ პარტიაში კიდევ ერთხელ ისაუბრეს. თუმცა ქართული ოცნების წევრებმა გირჩი მეტი თავისუფლების ლიდერს მისი ცნობილი პერფორმანსები შეახსენეს და თქვეს, რომ კონკრეტულად რა მოთხოვნები აქვს ზურა ჯაფარიძეს, მათთვის გაუგებარია. ეს არ არის რაიმე ახალი. ერთადერთი ჯაფარიძე გამოირჩევა მეტი აგრესიულობით და სიმძაფრით თავის განცხადებებში. დარჩენ ახლა პოლარიზაციის და მიმართულ განცხადებებს ოპოზიციონერები აკეთებენ მხოლოდ ყოველდღიურ რეჟიმში. ღირსებით სავსე ქვეყნის მოსახლეობას. თავი დაამახსოვრა ერთადერთი რამთ, რომ უკანალი მიუშვირა შარვალ ჩახტილმა ოკუპანტებს, ეს ადამიანი ქვეყნის მოსახლეობას პირდება რაღაც რევოლუციურ სცენარებს. შარვალ ჩახტილი უკანალ მოშვერილი მამაკაცისა სტანდარტი ვერ გახდება საქართველოსში. შეკრების თავისუფლება დაცულია ჩვენი კანონმდებლობით, ჩვენი კონსტიტუციით. ეს ყველა კარგად იცის, უნდა იცოდეს ამ თავგზაბნეულმა ადამიანმაც. თუ ისინი ამ ჩარჩოებს გასცებიან, რა თქმა უნდა, შესაბამის პასუხს კანონი მათ სავარაუდოდ გასცემს. როდის და რა ფორმით გამართავს აქციას რუსთაველზე ზურა ჯაფარიძე, ჯერჯერობით ცნობილი არ არის. თუმცა ფაქტია, რომ გირჩი მეტი თავისუფლების ლიდერს ტერიტორია პარლამენტის წინ 369 ადამიანისათვის უკვე აზომილი აქვს.